მოგესალმებით, ბუნებგარეკლავ ტელეკომპანია პულსის ეთერშია. ჩვენ ვაგრძელებთ კორონავირუსის ირგვლივ საუბრებს, მაგრამ მეტნაკლებად უბრუნდებით დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის ველს და დღეს ჩვენთან სტუმრად გახლავთ ბატონი დავით ავარაშვილი. მას დიდი წარდგენა არ ჭირდება, რადგან ის ძალიან ხშირი სტუმარია ჩემი. მე მინდა მივესალმო ბატონ დავითს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ პერიოდია ესეთი, როდესაც ყველას გვიჭირს სამსახურიდან მოწყვეტა. მაგრამ როდესაც ახერხებთ და მოდიხარ ჩვენთან სტუმრად, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისათვის და დავიწყოთ რა ხდება ამ ეტაპზე. ჩვენ ვილაპარაკეთ დასაწყისში კორონავირუსთან დაკავშირებით და ამ კორონავირუსის და ორსულობა, მშობიარობა, ძუძუთიკვება ბავშვი, ახალშობილი და აი ეხლა ამ ეტაპზე რა ინფორმაცია დაგროვდა თუ გადაიდგა თქვათ მცირეოდენი ნაბიჯი წინ, რადგან მე ხაზგასმით ვამბობ ხოლმე რომ კლინიკური პრაქტიკის მონაცემები მაინც გაცილებით უფრო მწირი აქვს, სადაც იხვეწება ალბათ უფრო ესე იგი სტრუქტურული ხდება, ვგებულობთ რაღაც. ჩვენი სფერო მაინც მეტნაკლებად ესე ვთქვათ სტაბილურად მიდის ერთი ხაზით, მაგრამ ამ ეტაპზე რაოდენობრივად მოიმატა უბრალოდ, იმიტომ რომ ისე როგორც საქართველოში, მსოფლიოშიც გაჩნდა, იმიტომ რომ ერთეული შემთხვევები იყო ორსულობისა და ახალშობილის ინფიცირების, აი ეხლა რა ეტაპზე ვართ და რა ხდება? ისე მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ გქონდა საუბარი COVID-19-ზე რამდენიმე თვის წინ, როცა ეს ყველაფერი ეს პროცესი დაიწყო და მაშინ მთელი მსოფლიო იყო ცოტა შეშფოთებული და ზუსტად ვერ განსაზღვრა რა ხდებოდა, მაგრამ ბევრი რამ ღონისძიებები შეიმუშავა იმისთვის, რომ სფერო რაც ეხება თქვათ და ბავშვთა ჯანმრთელობას ყოფილიყო მეტნაკლებად დაცული, იმიტომ რომ ყოველივე შემთხვევა, რომელიც მოდიოდა იყო თუ შეიძლება ესე იყოს პირველი და ბევრ ამას ცდიდნენ. მინდა ვთქვა რომ უკვე ფაქტიურად უკვე 10 თვეა რაც კორონავირუსმა მთელი მსოფლიო აიყოლია და ზოგიერთი საკითხები ორსულებთან დაკავშირებით შეიცვალა, წარმოდგენა შეიცვალა, იმიტომ რომ თვითონ პრაქტიკამ გვიჩვენა რომ თუ თავიდანვე იყო ესე წარდგენილი ორსულებისთვის ის რომ თქვენ მოგეხსენებათ თვითონ ორსულობა წარმოადგენს იმუნოდეფიციტს და მისი მიდრეკელება რესპირატორული დაავადებისკენ ძალიან მაღალია და იყო ესეთი მონაცემები, ვინაიდან ეს ყველაფერი არსებობს, კორონავირუსის ინფიცირება ორსულების უფრო მაღალია და ისინი უფრო საფრთხეს ქვეშ არიან, როგორც სხვა კონტინგენტი, მაგალითად, როგორც ხანში შესული ადამიანები, როგორც დაავადებული სხვა ქრონიკული დაავადებებით, მაგრამ აღმოჩნდა სტატისტიკა მაჩვენა და ესეთი დასკვნა დაიდო, რომ ფაქტიურად კორონავირუსის დაავადება ორსულებში და არ ორსულებში ერთ ასაკში ხომ იყო დაახლოებით ერთნაირი. ანუ რას გაუსვეს ხაზი, გაუსვეს იმას, რომ ინფიცირების ალბათობა ერთნაირია. ანუ ეს არ არის ის, რომ ორსული უფრო მიდრეკელია იმისთვის, რომ ეს იმუნოდეფიციტმა ამ შემთხვევაში ფიზიოლოგიურად არ ითამაშა რამე განსაკუთრებული როლი. და ეხა არის მეორე მომენტი. თუ ის დაინფიცირდა, უფრო მეტია ესე იგი იმის ალბათობა, რომ ეს ორსული ქალი მოხვდება ინტენსიურ პალატაში, იმისთვის რომ დაჭირდება ინტენსიური თერაპია, პლუს თვითონ მექანიკური ვენტილაციაც. აი ეს გართულებები უფრო მეტია ორსულებში. სიკვდილიანობა თითქმის იგივეა, რაც ჩვეულებრივ პოპულაციაში. ანუ ეს ესეთი მომენტია, რომ ანუ კი ესენი ინფიცირდებიან, კი ორსულები მძიმედ გადაიტანენ ამ თქვათ საშუალო და მძიმე თქვათ COVID-19-ს თავის გართულებებით, მაგრამ სიკვდილიანობა იგივეა, რაც არაორსულებში. ეს პლუსიცაა და მინუსიცაა იმ ხრივ, რომ მაინც არც ისე საშიში ყოფილა ამ შემთხვევაში და ესე იგი ამ შემთხვევაში ორსული არ არის, აი ისეთივე გამორჩეული და საშიში. ისეთი გამორჩეული. ხო, ერთ შემთხვევაში.
ერთი გარემოებაც უნდა გაუსვათ ხაზი. თუ ამ ორსულობასთან არ არის, თქვათ, სხვა დამძიმებული მომენტი. ეს არის, თქვათ, ან ასაკი 35-ზე მეტი, ან ქრონიკული გულსისხლძარღვთა დაავადება, ან ჰიპერტენზია, ან შაქრიანი დიაბეტი, ან გენეტიკურად განპირობებული რა არის. ხო, ან გესტაციური, თქვათ, დიაბეტი. ანუ ეს მომენტი თუ არ არის, მაშინ ეს დაავადება არც ისე ძიმედ მიდის. ესე იგი, რო იყო გაანალიზებული ერთ-ერთ სტატიაში დიდი ანალიზი იყო გაკეთებული ამერიკულ ჟურნალში 11000 ორსული ესე იგი დაინფიცირებული ორსულის ანალიზი იყო. მარტო 80% ფაქტურად მიდიოდა ასიმპტომურად და ძალიან იოლად. იმიტომ რომ ზოგადად პოპულაციაში 80-90% ესევე იყო ორსულებში. ესე იგი დამძიმებული იყო რაღაც დაახლოებით 5% იქიდან რაც მოხდა ისიც სიკვდილიანობა არც იყო მაღალი სხვებთან შედარებით. რა საინტერესო იყო იცი შვედეთში თქვენ იცით რომ ესე იგი ცოტა სხვანაირი მიდგომა იყო ამ კოვიდის დროს და ის თვითონ შეზღუდები მოსახლეობისთვის არ იყო ისეთი თქვათ მკაცრი როგორც სხვა ქვეყნებში და არც შვედეთში. იქ საერთოდ ინტენსიურ პალატაში შევიდა 2 ორსული. სკანდინავიის ქვეყნებში, როგორც შვედეთში, ნორვეგიაში ცოტა სხვანაირი რეგულაცია ჰქონდათ. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდარი ქვეყნები არიან, მათ ძალიან მტკივნეულად აღკვეს ეკონომიკასთან შეხება და გადაწყვიტეს, რომ არ ჩაეკეტათ, მაგრამ მათ ჰქონდათ საშუალება იმისი, რომ ეს პროცესი დადგა საკითხი, რომ ადამიანი როცა ინფიცირებულია, შეიძლება არ იყოს სტაციონარში, მაგრამ იყოს იზოლირებული, აღმოჩნდა, რომ მოსახლეობაში არ არსებობდა ფენა, რომელსაც არ ჰქონდა ინდივიდუალურად განთავსების პრობლემა. ანუ ყველას ჰქონდა სახლი, სადაც შეიძლება ის ყოფილიყო მარტო და არ ყოფილიყო თქვა ბებია, ბაბუა, დედა, მამა და შვილი ერთ სივრცეში. ეხლა ეს ძალიან დიდი ფუფუნება აქვს, აი იმისი ეკონომიკური განვითარების საფეხური ისეთია, რომ ამ ქვეყანას ეს პრობლემა არ ჰქონდა. ამიტომ ისინი თქვა პირველადი ჯანდაცვა იღებდა ძირითადად მეთვალყურეობას ინფიცირებულ ადამიანზე, რომელსაც ჰქონდა ან ასიმპტომები, ან სუბუქ სიმპტომები და ასეთ შემთხვევაში მართვა მიდიოდა დისტანციურად, ესე იგი პირველადი ჯანდაცვის დონეზე. ჩვენ ახლა ამის საშუალება რასაკვირველია ვერ გვექნებოდა, იმიტომ რომ ვინ გეგულებათ ახლა თქვენს გარშემო ადამიანი, ვისაც შეუძლია რომ 7 ოჯახის წევრი 7 ცალ-ცალკე სახლში განთავსდეს. ნუ ეს არ მოუდგენია. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად რო ჩამოთვალე ის დაავადებები, როცა უფრო მძიმედ მიმდინარეობს, სხვადასხვა ამერიკულ სტატიაში იყო აღნიშნული, რომ უფრო მძიმედ მიმდინარეობს შავკანიანებისთან და ესე იგი ესპანელებთან. იმიტომ კი არა რომ რაღაცა რასული, რაღაცა გენეტიკური ამის გამო რომ კვადრატულზე ამის გამო რომ იმო სოციალურად ისინი უფრო დაბალ ფენაში არიან. ანუ ეს არის ის რისკი, სადაც ეს დაბალ ფენა, იმიტომ რომ ვერ იცავენ პირველ რიგში. ყველაზე დიდი დაცვა რა არის? დისტანცია, ეს მასკა და ეს იზოლაცია, გიგიენა და რაც შეიძლება ნაკლები კონტაქტი სტრესში, სადაც შეიძლება ეს აღმოჩნდეს. ჯერჯერობით სხვა საშუალება არ არსებობს და ეს აღმოჩნდა ყველაზე ეფექტური. ესე იგი, კიდე ერთი გარემოება იყო თავიდანვე ესეთი მოცემულობა, რომ COVID-19 იწვევს გვიანი აბორტებზე ან ორსულობის მოშლას. დრომდე მიუტანლობა? ხო, 22-მდე ხდება შეწყვეტა. და იმიტომ რომ მაგრამ აღმოჩნდა, რომ ესე არ არის. ანუ კი ეს როცა შეადარეს პოპულაციაში, სადაც ეს იყო, ეს არ იყო დაკავშირებული COVID-19 და ორსულობის მოშლა. იგივე იყო იგივე პროცენტი დარჩა მაშინ ესე იგი რაც იყო. ხო, იგივე რაც იყო. ესე იგი ნადრევი მშობიარობა უფრო მეტია და იყო აქცენტი ნადრევი მშობიარობა და უბრალოდ იმიტომ როცა არსებობს თქვა COVID-ის დროს დაავადება, იქ შეიძლება რატო მოხდეს ეს ყველაფერი მაშინ იმიტომ რომ თქვა COVID-19-ის დროს ხდება ინფიცირება და შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი ნადრევი მშობიარობის, ეს არის თქვა დაზიანება პლაცენტის, რომელიც კი არ გადადის ბავშვთან, თქვა არ არის დამტკიცებული, მაგრამ თვითონ პლაცენტის დედის მხარეს ხდება ტრომბოზები და ანთება, რომელიც იწვევს შემდეგში ნადრევი მშობიარობას. აი ეს იყო ახსნა, რატო შეიძლება ეს მოხდეს. ძალიან საინტერესო იყო, რომ თქვა, როცა იყო საუბარი ვერტიკალურ გადასვლაზე, ხო არ ხდება, მაგრამ იცით ძალიან საინტერესო იყო.
ესეთი მონაცემებია, რომ არ არის დამტკიცებული, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში იყო დამტკიცებული, რომ ბავშვზე იყო გადასული, ესე იგი, იყო ინფიცირება. ანუ იყო ვერტიკალური ტრანსმისია, მაგრამ ეს იყო ერთეული შემთხვევები. რამდენადაც მახსოვს, მაგ ერთეულ შემთხვევაში ლაპარაკი იყო გაჩენის შემდეგ ხომ არ მოხდაო ტრანსმისია. ესე იგი, აქ როგორ ასა, ძალიან საინტერესოა, აქ დამტკიცებული, რომ ეს არ იყო გაჩენის შემდეგ შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ იყო დამტკიცებული, რომ ახალ შობილებში, როცა იყო აღებული სისხლი, იქ იყო აღმოჩენილი იმუნოგლობულინი M, ანუ რომელიც იყო რეაქცია იმ ინფიცირებაზე და როგორც წესი იმუნოგლობულინი M პლაცენტარულ ბარიერს არ გადის. ანუ ეს არ იყო დედის იმუნოგლობულინი, ეს იყო ნაყოფის, ესე იგი ვირუსმა შეაღწია ესე იგი საშვილოსნოში შიგნით და ამაზე ნაყოფმა გასცა ეს რეაქცია. ეს იყო ერთეული შემთხვევები, მაგრამ ფაქტი იყო მაგრამ ეს არ იყო ბიოლოგიური სითხიდან, ალბათ ეს იყო სისხლიდან. ხო, მოხდა ესე იგი იმ ვირუსის ესე იგი შეღწევა ნაყოფთან და იმან რეაქცია მიცა. იმიტომ რომ აღმოჩენილი იყო, როცა აეძებდნენ ვირუს სივრცეში, მე გულისხმობ პლაცენტა, სანაყოფოს სითხეში, ჭიპლარში, თვითონ ნაყოფში რომ დაემტკიცებინათ არის თუ არ არის ვერტიკალური ტრანსმისია, იქ ვერ იყო ნანახი, მაგრამ იყო ნანახი როგორიც საერთოდ ესეა რომ დაამტკიცო ეს გადასვლა პლაცენტაში იღებდნენ ნაცხებს დედის მხრიდანაც და ნაყოფის მხრიდანაც. და მიკროსკოპიურად ვერ იყო ნანახი დედის მხრიდან ნაკლები იყო წოდებული ასე ორი რეცეპტორები, რის მეშვეობით ვირუსი შეჭრახდება. აქედან გამომდინარე ინფიცირების ალბათობა ძალიან ნაკლებია ამ სიტუაციაში. რა თქმა უნდა არის გამონაკლისი, მაგრამ ეს არ არის ესეთი ევიდენცია არ არის, რომ ეს ესე არის. უბრალოდ არის ერთი-ორი შემთხვევა ეს თქვა მოსალოდნელია მოხდეს. ერთი შეკითხვა მაქვს, ესე იგი, ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრს ლაპარაკობენ, ყველა, ვთქვათ, ვიტროსპეციალობის ექიმი ყვება თავის სფეროში, რა მნიშვნელობა აქვს, ესე იგი, სისხლის ენდოთელის დაზიანების და შესაბამისად შემდეგ აი თრომბოზების წარმოქმნას და გიპერკოაგულაციის პროცესებს. ხა, თვითონ ამ პლაცენტარული სისხლის მოქცევა და აი ნაყოფსა და დედას შორის კავშირი ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საკვანძო ადგილია, სადაც კოაგულაცია და ლიზისის აი ეს თანმიმდევრული პროცესები და ესე იგი ეს ბალანსი, რომელიც ნარჩუნდება ამ ადგილას, განაპირობებს იდეალურ აი ამ კვებისა და ნივთიერებათვის პროცესის გამოტანის აი ამ მთელ პროცესს. აი არის თუ არა ამ ხრივ რაიმე ევიდენცი, რომ აი ამ ადგილას, სწორედ აი სადაც ყველაზე მეტად ნიუანსურად ეს სანიშნულოა, აი გიპერკოაგულაცია ვთქვა თუ იქნებოდა რამე დარღვევები თუ არის აღწერილი და ამაზე თუ რამე ევიდენცი გამოდის. ესე იგი ესეა რომ ვთქვათ COVID-19-ის დაავადებულ ორსულებში ხო უფრო მეტია პროცენტურად ტრომბოემბოლიური დაავადებები. რატო? იმიტომ რომ ესე იგი მოხდა ის ორსულობის დროს ისედაც ყოველთვის არსებობს გიპერკოაგულაციისკენ ჩვენია და პლუს ამ COVID-ის დროს ხდება უფრო მეტი ესე იგი საფრთხე ტრომბოემბოლიური დაავადებების. ეს რაც ეხება დედაზეაც დედაზეა საუბარი. ეხლა ეს თუ რა ხდება თვითონ საშვილოსნოში და ჭიპლარის სისხლის მომოქცევაში, იმიტომ იქ გარკვეულად ამის დამტკიცება ძალიან ძნელია, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია შევისაუბროთ სისხლის მომოქცევა, თქვათ ჩვენი გამოკვლევებით რაც ხელთ გვაქვს, ძირითადი ის მეთოდები, რომელიც გვაქვს, ეს არის დოპლეროგრაფია და ერთ-ერთი სტანდარტი COVID დაავადების დროს და COVID გადატანილის შემდეგ ნაყოფის ფუნქციონალური მდგომარეობის შესაფასებლად ეს არის დოპლეროგრაფია, იმისთვის რომ განისაზღვროს ჭიპლარის არტერიაში, სიზაღვებში სისხლის მიმოქცევა და სანაყოფო წყლების რაოდენობის განსაზღვრა და აქედან გამომდინარე თვითონ ნაყოფის ზდის ესე იგი ტემპი რამდენად სწორად იზრდება, არის თუ არა შემდგომში განვითარებული დის შეფერხების სინდრომი. აი ეს მომენტი მაგრამ ეს შეიძლება იყოს არა მარტო იმიტომ რომ COVID-ი ქონდა, არამედ შეიძლება სხვა გართულებაც ქონდეს ამ ორსულს და ეს უბრალოდ დაემთხვა თქვა პრეეკლამსიის დროს, სხვა სიზაღვთა დაავადების დროს, დიაბეტის დროს და ეს შემდგომ და გადაშორის ძალიან საინტერესო სტატია იყო იმისი, რომ ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ხელს უწყობს, რომ უფრო მწვავედ თქვა განვითარდეს COVID-ი, ეს D ვიტამინის დეფიციტი.
ნუ ესეა და საინტერესოა ეს D ვიტამინი მოკლედ ძალიან მოდაშია. ძალიან მოდაში გამოვიდა, მაგრამ რაღაცა უცნაურობა ხო, მაგრამ ფაქტი ესეა, რომ უკვე ევიდენცია არსებობს, რომ ეს მისი დეფიციტი ესა ერთ-ერთი ფაქტორია, რომ COVID-ი შეიძლება თქვა უფრო ადვილად განვითარდეს და უფრო მძიმედ განიცაცხოს. ეხლა რაციონშიც იმიტომ თავაზობთ, რომ თქვათ საზღავთ რაოდენობას D ვიტამინის და ამიტომ თქვათ დამატებით ვაძლევთ ამ ვიტამინს. ხო, ეხლა ესეთი მოდური გახდა ყველაზე მოდური ხო, ნუ არსებობს ესეთები, ეხლა ესეთი ტენდენცია არსებობს და ჩვენ ამას ვივყვებით კიდევაც. მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ სხვადასხვა დაავადებები, რომელიც თქვათ ამძიმებს ორსულობას, ეს არის როგორც ჩამოთვალეს გესტაციური დიაბეტი ან თვითონ შაქრიანი გაცხიმოვნება ძალიან მძიმედ მიდის, მაღალი ასაკის, დიდი ასაკის ორსული და პლუს პრეეკლეპსია, ეს არის ის ფაქტორი, რომელზეც ძალიან ფრთხილად უნდა იყვნენ ორსულები და ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი იყო აღმოჩენილი. ჩვენ ვიცით და ვესაუბრებით, რომ ანტენატალური მეთვალყურეობის დროს, ამ ეპიდემიის დროს ჩვენ მაქსიმალურად გვინდა შევზღუდოთ, ესე იგი, სტაციონარში ან ამბულატორიუმში მოსვლა, ვიზიტები, თუ აუცილებლობას არ წარმოადგენს, ორსული, თქვათ, არ მივიდეს ექიმთან, ანუ იყოს მის ექიმთან უნდა იყოს მუდმივი კონტაქტი, ხოლო თან დისტანციურად, ან ტელეფონით რაღაც ფიზიკური, თქვათ, გასინჯვა, ან გულისცემის დაფიქსირება, ან დოპლეროგრაფიის გაკეთება, ან სხვა გამოკვლევების გაკეთება, ანალიზების ჩართვა, რაც აუცილებელია, ეს მაინც უნდა გაკეთდეს. ძალიან დიდი დასკვნა იყო დადებული კორეის ჯანდაცვის სამისლოს, რომ ესე იგი, რაჩობადობა ორჯერ მოიმატა ამ პერიოდში. რის ხარჯზე? ის ხარჯზე, რომ არ იყო მეთვალყურეობა სათანადო დონეზე. ეს კიდე ერთხელ აღნიშნავს, რამდენად აუცილებელია ანტენატალური მეთვალყურეობა და მისი იგნორირება და კი ყველაფერი კარგად არის, ეს არ ნიშნავს, რომ ეს მართლა ყველაფერი კარგად არის, იმიტომ რომ შეიძლება უცბად ყველაფერი მოხდეს და თუ რაღაცა რისკის ფაქტორი არსებობს, ხო, რისკი თუ არსებობს, ანუ სწორად უნდა იყოს წარმართული და გასაგებია უნდა იყოს შეზღუდული, მაგრამ უნდა იყოს ძალიან მიზან დასახული ყოველივე ვიზიტი ექიმთან, ყოველივე ვიზიტი სტაციონარში და ეს უნდა იყოს განსაზღვრული ყოველას თავისი დრო, რაც შეიძლება ნაკლები კონტაქტი სხვებთან და იმისთვის, რომ არ მოხდეს ინფიცირება. აქ არის დადებული ეხოსკოპიური გამოკვლევა, თქვენ იცით, რამდენად პოპულარულია ჩვენთან და ეხლა რამდენად საჭიროა იმ რაოდენობით, რაც აკეთდება საქართველოში, ეს არ არის, მაგრამ თუ კეთდება, უნდა გაკეთდეს ისე, როგორც საჭიროა. და ამიტომ თვითონ ყოველივე ვიზიტი ეხოსკოპისთან ის უნდა იყოს ძალიან დასაბუთებული და გამოკვლევა უნდა იყოს რაც შეიძლება სწრაფი და რაც შეიძლება ნაკლებად კონტაქტური უნდა იყოს სხვა ექიმებთან, სხვა პირთან და იმის მერე ყოველთვის უნდა იყოს მინიმიზირებული უნდა იყოს და თუ ის დაავადებულია, თქვა, დამტკიცებულია, რომ COVID-19 აქვს იმას, მაშინ უნდა იყოს იმ ადგილას, სადაც ის თუ სტაციონარშია, იმ ოთახში სადაც თქვათ ის იმყოფება, რომ თქვათ უნდა იყოს იზოლირებული, იმიტომ რომ თქვათ არ მოხდეს გავრცელება და ეს ყველა გამოკვლევა უნდა მოხდეს იმ ოთახში, სადაც ეს ხდება. კარგია, რომ საშუალო სიმძიმის აი COVID ინფიცირებულებისთვის თითქმის ყველა სამშობიარო სახლს აქვს ეს გეპათიტები. ხო, ეს აუცილებელი დადებით და უარყოფითი წნევის კონტროლის თქვენს გაქვთ ეს არაჩვეულებრივი. ხო, რა თქმა უნდა, ხო, იმიტომ სხვანაირად ძალიან ძნელია, არავინ არ ავართ გარანტირებული, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ესე იგი 80% ჩვენ სამწუხაროდ ჯერ ვერ მივახციეთ იმას, რომ ვინც შემოვა ჩვენთან დაწესებულებაში, ხომ რომ ყველას გაუკეთდეს ეს ტესტი, ისე არის ტესტი. იქიდან სხვათა შორის 80%-ს ასიმპტომურად მიმდინარეობს ეს დაავადება. შეიძლება იყოს ინფიცირება, იყოს კონტაგიოზული, მაგრამ მაგას კონდეს რაღაცა უმნიშვნელო სიმპტომი, რომელსაც შეიძლება არ თმიათოს. ამიტომ ყოველივე სიმპტომი უნდა იყოს ახლა ამ პერიოდში ძალიან სკრუპულოზულად შეფასებული. ტემპერატურა სხვათა შორის მარტო 30% ქონდა მაღალი ტემპერატურა. ძირითადად იყო ეს ტემპერატურა, ეს ხველა, ეს სუნთქვის გაძნელება, იმისი გემოვნების შეცვლა და ყნოსვის შეცვლა არც ისე იშვიათია სხვათა შორის. ეს ერთ-ერთი სიმპტომია, რომელიც იყოს და ამასთან ერთად თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ
ორსული როცა არის, მას აქვს თავისი პრობლემები, თავისი გართულები, რომელიც ახლავს თვითონ ორსულს და აქედან გამომდინარე თავის უნიკალური ფიზიოლოგია, ფიზიოლოგია, რა თქმა უნდა, ორგანიზმის საკმაოდ ამიტომ უკვე როცა ელემენტარული ანალიზები კეთდება, იქაც უნდა შეფასდეს და გაანალიზდეს ეს რის საფუძველზე ორსულობისგან თუ ეს ლიმფოპენია დამახასიათებელია ორივე, ლეიკოციტოზი შეიძლება იყოს, ტრანსამინაზების შეცვლა, ღვიძლის ფუნქციის შეიძლება ეს იყოს გამოვლინება ან COVID-ის, ან შეიძლება თქვათ პრეეკლამსიის ან სინდრომის ერთ-ერთი გამოვლინება. ჰიპერკოაგულაცია შეიძლება როგორც თქვით, უკვე შეიძლება გამოვლინება ფიზიოლოგია, მაგრამ ეს არის მარტო ფიზიოლოგია თუ არის იმის გამოვლინება ჩვენ არ ვიცით. აქედან გამომდინარე, ეხლა ამ პერიოდში ვინაიდან უკვე ძალიან მომრავლდა საქართველოშიც და შემთხვევები და ინფიცირება მე დარწმუნებული ვარ, რომ ორსულებშიც ძალიან მაღალია, შეიძლება საბედნიეროდ არ მიმდინარეობს ისე მწვავად, მაგრამ მატარებლები ძალიან ბევრი იქნება და არავინ არ ვიცით რო შემოვა მშობიარი ან ორსულის დაწესებულებაში მას შემდგომში რა პრობლემა შეიძლება წარმოვიდეს, იმიტომ რომ შეიძლება გამწვავდეს ეს პერიოდი და რაც ყველაზე საინტერესოა, ამიტომ ალბათ ყველა ვინც შემოვა უნდა იყოს თქვათ ტესტირებული ამ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ვამბობ, რომ ყველა პაციენტი ჩვენ შემთხვევაში უნდა ჩავთვალოთ, ისე უნდა ვიმოქმედოთ მასთან ურთიერთობაში, როგორც ინფიცირებული. ჩავთვალე, რომ ეს არის ინფიცირებული, როგორც მოექცევი ინფიცირებულს, იმიტომ რომ შენც იყო დაცული და ორსულიც იყოს დაცული და შენი გარემოც იყოს დაცული. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩავთვალე ყველა პაციენტი COVID-ით ინფიცირებულად, ეს უნდა იყოს ლოზუნგი, მე თუ მკითხავთ ყველაზე მეტად აი ორსულებისთვის. სხვაშორის მინდა გითხრათ, და ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ ორსულობის ფიზიოლოგიის ძალიან დამახასიათებელია პირველ 22 კვირამდე განსაკუთრებით ტახიკარდია, რომელიც აი სისხლის მიმოქცევის სისტემაში თვითონ აი მოცულობის გაზრდას თანსდევს, იმისაც რომ თქვათ აი ნორმალურია. ხო ეს. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ინფიცირების დროს პირველი ნიშანი პასუხი თქვათ ინფექციაზე ყოველთვის არის ხოლმე ტახიკარდია, ხო? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიშანი. შეიძლება იყოს. აი აქაც ხო ძალიან ძნელია უცებ დიფერენციალური დიაგნოზი გააკეთოს. აქედან ამიტომ უნდა გაკეთდეს სისხლის ანალიზი, C-რეაქტიული ბცილა როგორც წესია მომატებულია, ლეიკოციტოზი შეიძლება იყოს და რაც თავარია ანამნეზი, კლინიკა და კონტაგიოზობა. ტახიკარდია შეიძლება გამოვლინდეს მარტო სისხლძარღვთა იმის გადაწყობის გამო კი ანემია შეიძლება ქონდეს, ჰიპოთირეოზი შეიძლება ქონდეს, აქედან გამომდინარე ბევრი სხვა თანხლები დაავადების გამო უნდა ფიზიოლოგიურ ორსულში სულ ვიძახი ხოლმე, ეხლა უცებ დაიწყო ჰიპოთირეოზის ძებნა, ეხლა მაგ ძალიან მეშინია ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ქონდა კარდიოლოგი ჩავწერა ზურაბ-მიაშვილი ზუსტად აი დეტალურად გავიარეთ ორსულობა და გულსათა სისტემა და ეხლა ყველა ორსული შემთხვევაში რომელსაც ტახიკარდია ექნება, იქ რომ ჩვენ დავიწყოთ ყველა იმ დაავადების ძებნა, რასაც ახასიათებს, იმიტომ რომ ყველა ორსულს აქვს ტახიკარდია და ეს არის ნორმა. ანუ ჩვენ პირით იმაზე ველაპარაკეთ, რომ ეხლა მინდა გადავიდე ზუსტად ამაზე, რომ თვითონ ორსულის ინფორმირებულობას, აი რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ორსულობისა და მშობიარობის გამოსავალში, იმიტომ რომ ერთია, როცა ქალს თქვა ყველაფერს მერჩიშია, განსაკუთრებით ამ პერიოდში. როცა შენ იცი, რომ ინფექციასაც შეიძლება ახლდეს იგივე სიმპტომატიკა, რაც ახლავს ორსულობას, ხო? აი მე ვფიქრობ, რომ ეხლა თუ არა ნებისმიერ დროს, მაგრამ განსაკუთრებით ეხლა იქ უნდა იყოს ისეთი ცოდნით აღჭურვილი, რომ მას თვითონ არ კონდეს შიშები კონსულტირების დროს, იმიტომ რომ უცოდნობა მიცის ის, რომ შენ ვერ გადასცემ ინფორმაციას ისე მყარად და დამაიმედებლად, რომ გენდოს პაციენტი, ხო მართალია? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იცით, იმიტომ რომ პაციენტი როდესაც მოდის თქვენთან ის ბევრი შეკითხვებით მოდის და მომზადებულიც მოდის, ან მარტო შეკითხვებით რაღაცა პასუხებიც აქვს და ეს პასუხები სადღაც რაღაცა ან წაკითხული, ან თქვათ მეზობლებში და ესე აქვია მეგობრებში, რომელიც ძალიან კომპეტენტურია, ვკავიჩკა ხანიაში. ხო, საკითხია, ხო? ხო და ამიტომ სწორი მარტო ის კი არა, ანუ სწორი ახსნა განმარტება უნდა აუხსნათ, ანუ რატო ხდება, რა ხდება და რატოა ეს. პირდაპირ დანიშნულებას რო აძლევენ, ხანდახან მოდიან პაციენტები და რაღაცა წამლებს იღებენ და რო ეკითხები, აი გაუგებარია, რატო დანიშნულია ეს პრეპარატი. არ ვიცი, ექიმმა დამინიშნა. კი, გასაგებია, დაგინიშნა, იმას ჰქონდა ამის საფუძველი, მაგრამ თუ როცა აუხსნით, ის უფრო სხვანაირად გაიგებს და უფრო სხვანაირად მიიღებს იგივე პრეპარატს.
აქ აზია საუბარი არის ან საერთოდ არ მიიღებს თუ კარგად ინფორმირებულია ხომ გაჩნია როგორ აუხსნი როგორ დააყენებ როგორ იმდობა აქვს თვითონ პაციენტს ექიმის მიმართ და ამ შემთხვევაში როცა თქვათ ესეთი სიტუაციაა და სინამდვილეა რომ ცალკე ეს ორსულობა ეს ცალკე თავის ფიქრები თავისი დაძაბულობა პლუს ეს ესეთი დაძაბულობა კოვიდის კოვიდის დროს ესეთი შეზღუდული მოძრაობა ესე იგი უკვე შეზღუდვა სხვადასხვა ერთ-ერთი მიზეზი ტრომბოემბოლიური დაავადებების ხო არის კი ადინამია იმიტომ რომ ეს იზოლაციაში არიან და იქ არ უნდა გახვიდე იქ არ უნდა გახვიდე ეს ფაქტი ხო ეს ფაქტი სიარულით მაგრამ უკრძალა აი მაშინ უკვე ეს გადარისხება პათოლოგიაში ხო აქედან გამომდინარე ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ დააწყნარო და სწორად აუხსნა და სწორად მოქმედოს და გადაიცვას ყველა ის წესები რომ თქვა ეს პრობლემები არ იყოს და იგივე ექიმაც უნდა დაიცვას თავისთავი ამ სიტუაციის იმიტომ რომ ექიმიც ადამიანი და ისიც რისკის ქვეშაა, იმიტომ რომ ისი მოვალეობა რომ ყველანაირად დაეხმაროს და დახმარება მოუწიოს და მეორე მხრივ ისიც დაცული იყოს, ხო? დათო, აი ამ პერიოდში სულ გისმენ და ვფიქრობ, ესე იგი აუცილებლად მიმაჩნია რომ ვიზიტების რაღაც გარკვეული რაოდენობა და ერთის მხრივ ვფიქრობ რომ არ არის სუდი კარგის გარეშე, ხო? ეს რეალურად ესეა, ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ იმდენი იყო ჩვენ ვიცი შიდა სტანდარტით ვიზიტები, გაუმართლებელი ხშირ შემთხვევაში და ეს უფრო ატარებდა ხოლმე პათოლოგიურ ხასიათს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მინახავს, რომ გარდაცვლილი დედის ანამნეზს თუ ჩახედავთ, 15 ვიზიტი აქვს ჩატარებული და 20, იმიტომ კი არ არის გარდაიცვალა, რომ თქო უყურადღებოდ იყო ხანდახან, იმდენად ხშირად დადიოდა, რომ დენი გაუმართლებელი იატროგენული ჩარეվածაც ქონია ადგილი, რაც დადებითად არ წაადგა მოსოს, ხო? ერთის მხრივ რო აი ესე გითხრათ აი ეს ზედმეტი აქტიურობა შეჩერებულია ბეთუმ კითხა ხა ჩემი გადაწყვეტიდან თუ დაუკეთესია მაგრამ ასეთ დროს ფიქრობ აი განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენ ამაზე გქონდა ამას წინათ ესე იგი წინასში და საექსპერტო გარჩევა მშობელთა სკოლის მნიშვნელობაზე აი ეს ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ რომ შეიძლება ხშირად ორსული არ მოვიდეს მაგრამ თუ აი ხშირად სიარულის დროს იმდენად აუცილებელი არ იყო მშობელთა სკოლა ეხლა მიმაჩნია რომ დისტანციურად ინფორმაციის სწორ აკადემიური ინფორმაციის მიწოდებას გაცილებით უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს. აი ხა თქვენ ბრძანეთ რომ მტაცებადობა მოიმატაო. არ არის გამორიცხული რომ ფსიქოლოგიური ფაქტორი თამაშობდეს, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ზედმიწევნით მგზნობიარია ჩვენი ესე იგი სასქესო სისტემა პასუხს ცენტრალური ნერვული სისტემის თქვა აი ყველა ამაზე გადახრებზე ყველაზე პირველი გასცემს ხოლმე ხო მართალია და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ შინაგანად ადამიანი იყოს მშვიდად ის იყოს ინფორმირებული მას კონდეს ყველა კითხვაზე სწორი პასუხი კონდეს კომუნიკაციის საშუალება და აი ეს მშობელთა სკოლები თუ თქვა ჩვენ ვერ ამამუშავებთ ისე კარგად თქვა აი პირდაპირ არა პანდემიის პირობებში ეხლა მიმაჩნია რომ გაცილებით უფრო დიდი мотиваცია უნდა კონდეს დაწესებულებას რომ მის მიერ დამათი ორსულები იყოს კარგად მასთან კონდეს მაქსიმალური კომუნიკაცია და ამისთვის ყველა პირობა უნდა იყოს შექმნილი მეთანხმებით თუ არა კი გეთანხმებით უდაოდ შეიძლება ესე იგი აქ ერთი შეზღუდვა შეიძლება იყოს ეხლა ადრე ჩვენ როცა მქონდა და ეხლაც კი გვაქვს მშობელთა სკოლა იქ თქვათ შეხვედრა იყო იქ ცალკე იყო მეცადინეობები ახსნა განმარტება ექიმთან ბედიატრთან ხო და აქედან გამომდინარე ეხლა უკვე მოიტანა უკვე გარემო რომ თქვენს ყველაფერი შეიძლება ჩაატარო ონლაინ და ზუმით რომელიც მე დარწმუნებული ვარ რომ უფრო მოსახერხებელი იქნება და უფრო მეტი ჩართულობა იქნება თვითონ ორსულისთვის და ეს იმდენად მნიშვნელოვანია იმიტომ რომ სწორად უნდა იყოს ესე იგი დალაგებული იცით ორსული როცა უბრალოდ ქალბატონი როცა გადაწყვიტავს რომ უნდა გახდეს დედა ამისთვის უნდა მოემზადოს და ამ მომზადებაში პირველ რიგში თვითონ უნდადეს რომ მეტი ინფორმაცია მიიღოს სწორი ინფორმაცია და ის საზოგადოება და ის გარემო რომ სადაც ის არსებობს ცხოვრობს ან მუშაობს რაღაცა უნდა იყოს მიმართული იმისთვის მას დაეხმაროს სწორად სტორი მიმართულება იყოს ამ ორსულობის მართვაში, მართვაში და თვითონ მშობიარობის გზის არჩევაში. იმიტომ რომ ხანდახან ჩვენთან მოდია რომ აი უნდათ საკეისო ვერ გაიგებ რატო უნდათ იმიტომ რომ ეშინია იმიტომ რომ ის თქვათ ესე ურჩიეს იმიტომ რომ ეს უფრო იოლია მაგრამ თუ დროზე მოვიდა და ცოტა ესე იგი შეგნებული ადამიანია ჩვენ არ ვზოგავ დროს და ველაპარაკებით ძალიან ბევრს ამიტომ იმისთვის რომ დაინფორმირებული არჩევანი ეს არის ძალიან სწორად უნდა მიაწოდოთ ინფორმაცია სწორად უნდა აუხსნათ და უნდა აუხსნათ რა არის ისა და ამაში
იცით ხო დროის დეფიციტია მაგრამ დრო უნდა დახარჯო ამაზე რა ხო რასაკურველია გამიგე უნდა დახარჯო უნდა დაუთმო და უნდა იმიტომ რომ ეს მე ვფიქრობ რომ ეს კონსულტირებაში როცა ეს მიდის აი ამაზე დახარჯული დრო ეს არ არის თქვა უკმად დახარჯული ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი ორსული რომელიც მოსულა ორსულობისა და მშობლების გამოსავალში ლომის წილი უკავია თვითონ აი იმ ჩართულობას ორსულის ამ პროცესში ეს აუცილებელია დაურსულებამდელი პერიოდიდან უფრო ვიტყოდი მე მშობიარობის შემდგომ პერიოდში აუცილებელია იმიტომ რომ დედობა არ არის ის მომენტი რომ თქვათ ჩვენთან ხშირად არის რომ აი თქვათ შეუღლდებიან და უცბად ორსულად და არც არის ამისთვის ფსიქოლოგიურად დედობა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ამისთვის უნდა მოემზადო და ბევრი რამე უნდა გააკეთო რომ შეხვდე მას ჯანმრთელობისთვის არამედ შვილთან ურთიერთობისთვის ახლა ეს მუცლად ყოფნი ბავშვი ეს არის ფათის დაბადებამდელი ბავშვების უმნიშვნელოვანეს პერიოდს და ესე იგი ეთი ძალიან საინტერესო მომენტი იყო ახლა ჩვენ ბოლოს ერთი ორსული იყო ძალიან საინტერესო ყოველთვის ვესაუბრებით რომ თქვათ ამ ორსულობის დროს როგორ რას განისდის როგორ ნახევ რომ მოეფეროს დავის ბავშვს ან რას აკეთებს რა მუსიკას უსმენს ელაპარაკება ესაუბრება და საუბარში სპეციალობას აუცილებლად ვეკითხებით რომ მის განათლებას რომ ვიცოდეთ როგორ ჯობია რომ ესაუბრო ანუ რომ მისთვის ეს გასაგები იყო და იგივე მხატვარი და აუხსენეთ რომ აი ამ პერიოდში რამე ისეთი ხوار დახატეთ ანუ ხوار დაგახატინათ შინაგანი ცნობები რაღაცა და ნუ ისე და მე შევთავაზე რომ მშობიარობაზე რომ მოვიდა წინასწარ რომ მოხვალ მაინტერესებს თქვენი განცდები ახლა მაინც ემოციური მომენტია წამოიღეთ ან მოგიმზადეთ მოლბერტს რაღაცა და აი ეს განცდა რაც გექნება მშობიარობის დროს გამოხატე ამ თქვენ ნახat და მშობიარობაზე რაც მოვიდა ესე იგი დადიოდა სამ პერიოდული მერე გაიკეთა მაგრამ სამ გაიკეთებდა რა ამ პერიოდულ გაუტკივარებას დადიოდა ესე და მოთხოვდა დახატა ესე იგი ხატავდა თელი ეს პერიოდი და ამასობაში ერთობოდა გადა თელი ეს ემოციები თელი ეს შინაგანი განცდა დახატა იმ ესე იგი ამ ნახატში და ნახატი იყო ძალიან საინტერესო ახლა წამოვიყია ვიდეოს ან ესე რომ ნახევარი სხეული დახატა თავის კრეს სავარძელს იწვა იქ აპარატურა ყველაფერი როგორ მუშაობს ყველაფერი დახატა და იქ გული ბავშვის გული მარტო ხო და ეს აკი აი ზემოთ ტანიკი სხეული ბალიში ხონდა თო ანუ როგორ ბალიში ეჭირა და ეს და რაც და მე მიაწერა ინგლისურად მიაწერა მაგრამ ეს იყო ძალიან მაგარი ტკივილი რომელიც მე გადავიდა ძალიან მაგარ სიყვარულში და ბედნიერებაში ხო ანუ ისეთი ძალიან ემოციური იყო თვითონაც ზარაჩვეულებრივია რაიმე ფორმით გამოახატინო ის განცდები რაც ახლავს იმიტომ რომ უნიკალური პროცესია ესეთი მომენტი იყო რომ მეც ესე იგი ინტერესში შევედი ჩვენ ყველა ეს ვეხმარებოდით ამას როგორ ზნო და მე ჩვენი რა თიმშობია რა ძალიან გადაიტანა ანუ ეს ძალიან ისე მომზადებული იყო ამისთვის ეს ძალიან ბევრი მუშავეთ ამაზე მაგრამ თვითონაც ტიპაჟიც იყო ეს არის ეს ფორმა თუ თქვენი არა ნუ ეს უბრალოდ ვესაუბრები ხო ერთხელ ერთი მომღერალი იყო ვამღერეთ ხო დამოკიდებული ვისიც რა უნარები აქვს და როგორ გადმოსცემს ხო ანუ ესეთი მომენტია რომ ეს ტკივილი არსებობს ახლა მშობიარობის დროს და ამიტომ ეს ამას სწორი მიმართულება სწორი ახსნა რომ იყოს ეს უკვე გადასატანია და არ უნდა ეშინოდეთ ამ ტკივილს და ტკივილის და არ უნდა იყოს ახლა არ არის ახლა ეს პერიოდი რომ ტკივილის გამო გაიკეთოს საკეისრო სხვა სულ მაგას ვამბობ ხოლმე და თორე თქვა იგივე გაუტკივარების დროს ახლა უსაშინლეს ტკივილი ახლა მამაკაცებს შეფას არ იცით მაგრამ უმძიმესია მშობიარობის ტკივილი მაგრამ აი მეორეს მხრივ თუ დედა იწყებს ნაყოფს ანუ შვილზე ფიქრს ასე შემთხვევაში ხო ეხლა რო ვაკვირდებით ჩემი სტუდენტობის დროს საშინე არ იყო ესე აქტიურად ვთქვათ გაუტკივარება მშობიარობის დროს ხო არ ხდებოდა ესე მასიურად მაშინ ნახევარი საათი იყო გამოჭრის ფაზა ხო გახსოვს არა და ეხლა 2 საათამდე დაშვებულია და ყველაზე ვიტრო გასამოსში ბავშვს რამდენი ხანი უწევს ხოლმე ეხლა თუ შენ შვილზეც ფიქრობ რომ მარტო შენ კი არ ხტკივა ისიც გადის ყველაზე მოკლე მაგრამ ყველაზე მტკივნეულ გზას თავის ცხოვრებისასთანაც პირველად მაშინ ცოტა უფრო მოითვენ და ცოტა გაგებიჭახდა ამისთვის უნდა მოემზადო და აუხსნა და გააგებინოთ ეს ამაზე მუშაობაა საჭირო ესე იგი ყოველი ეტაპზე ეს ქალთა კონსულტაციაში ქიმა უნდა ანუ ყველამ უნდა დაუთმოს რაღაცა დრო ოჯახში სწორი მიმართულება უნდა იყოს ესეთი მიმართულება ხანდახან რომ
არა, იცით მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ქალს უნდა ასწავლო თავისი ჯანმრთელობის მოფრთხილება, არამედ ნელ-ნელა უნდა დაეხმარო დედაც შედგეს, ხო მართალია? დედაც უნდა ჩამოყალიბდეს. ანუ მარტო მე მტკივა კი არა, იქ ბავშვსაც ტკივა. შენ გაწუხებს კი არა, იმასაც აწუხებს. აი, როცა ორივეზე ფიქრობს, ცოტა უკვე სხვანაირად გვექცევა, ხო მართალია? და ყველაზე მნიშვნელოვანი, აი რა მიდგომები არსებობს, ვიცი რომ არაფერი განსაკუთრებული მშობიარობის მართვაში, რომ იქ არ არის აუცილებელი საკეის როგოეთა და ასე შემდეგ. კი ბატონო, ერთ რამდენიმე ასპექტს გამოვყოფ, რომელიც თქვათ წინა საუბრიდან ჩვენ თქვით, რომ იყო ესე, ეხლა ცოტა შეიცვალა და ამიტომ მინდა აქცენტი გავაკეთო, რომ თქვათ ვიცით რომ თქვათ ნაადრევი მშობიარობის პრევენციის დროს იხმარება ზოგიერთი პრეპარატები იმისთვის რომ თქვათ შევამციროთ ეს ტკივილი ან მოიხსნას ან რაღაცა მოვიგოთ დრო იმისთვის რომ თქვათ ჩავატაროთ კორტიკოსტეროიდებით ჩავატაროთ კურსი. ეს ცოტა სხვანაირადაა, ესე იგი იყო თავიდანვე ესე რომ ინდომეტაცინი იყო ერთ-ერთი არასტეროიდები პრეპარატები, რომელიც მუშაობენ ესე იგი ასეორის რეცეპტორების შეელახათ ავტორიტეტი რაღაცა. ხო და იყო ესეთი მიდრეკელება, რომ არ უნდა ვიხმაროთ ესენი. ეხლა ცოტა სხვანაირადაა, ეხლა გამოირიცხა, შეგიძლიათ თავისუფლად იხმაროთ, იმიტომ რომ ეს პრეპარატი როგორც პროსტაგლანდინების ანტაგონისტი შეგიძლიათ იხმაროთ და მე მშობიარობის შემდეგ ლოგინობის ხანაში როგორც გამაყუჩებელი თავისუფლად შეიძლება იხმაროთ. ხო, როგორც ანთებით და არ არის ეხლა ამის ესეთი საშიში პრეპარატი. რაც შეეხება ეხლა მშობიარობებს. მშობიარობა, ესე იგი, თუ ნორმალურად, ანუ არა მძიმე სიტუაციაზე საუბარი, ეს არის ცალსაღად ფიზიოლოგიური მშობიარობა და ყველა ჩარევა არის, თქვათ, დამოკიდებული სამიანო სიტუაციაზე. უბრალოდ საუბარი არის იმაზე, რომ ესე იგი ის უნდა იმყოფებოდეს ცალკე პალატაში, ესე იგი დადებითი წნევით პალატაში და პლუს ყველა უნდა იყოს ნიღბებში და რაც შეიძლება თქვა აუცილებელი არაა თქვა ბავშვის თქვა ჰიპოქსიის შემთხვევაში ჟანგბადით მიწოდება იმიტომ აქედან მიდის ესე იგი ინფიცირების თქვა უფრო მეტი ალბათობა და უნდა იყოს შეზღუდული სითხეების გადასხმა იმიტომ რომ არ იყოს დატვირთვა უფრო ესე იგი გულზე და რაც თავარია თუ იქნება გამოყენებული ოქსიტოცინი უნდა განსაზღვროს რომ რაც შეიძლება ნაკლები სითხე იყოს ესე იგი გამოყენებული იმიტომ რომ იმას ოქსიტოცინის გააჩნია ანტიდიურეტიული მოქმედება და ესე იგი აკავებს სითხეს. ეს რაც შეეხება ამ პერიოდს. აუცილებელია კიდე ერთი ეს პირველ პერიოდში, ხო, აუცილებელია თქვა მეორე პერიოდის თქვა გახანძლებობა თუ ხდება, უნდა იყოს ნაფიქრი იმაზე, რომ ამ სიტუაციაში მშობიარეს ცოტა უჭირს თქვათ ხანგრძლივი ჭინთვები და პლუს როცა პირბადე უკეთია ხო ჭინთვაც გაჭირვებულია და შეიძლება დისკომფორტი და დაიღალოს და შეიძლება ვერ შეძლოს ამიტომ დიდი ალბათობა არის რომ მეორე პერიოდის თქვათ დამოკლება არა ხო პროლონგირება მოხდეს თუ მოხდა უნდა შეამციროთ ესე იგი ოპერაციული ესე იგი დამხმარე ეს ვაკუუმი ან მასები თუ იქნება ეს ცალსახად არის მოწოდებული და კიდე ერთი რომ თქვა თვითონ ის გამონადენი ანუ ეს ინფიცირება შეეხება თვითონ გამონადენი თქვა საშოდან არ არის ინფიცირების წყარო არაფერი მაგრამ როცა ჭინთვის დროს ის განავალი რო გამოდის ექიმებისთვის ვლაპარაკობ რა ისაა ინფიცირების წყარო კი ბატონო აი იქ არის აღმოჩენილი სწორედ იქ გამიგეთ და ის თქვა ხელსაწყოები რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს იმ ოთახში და ეს ბურთიც რომელიც შეიძლება ხმარებაში იყოს და დამუშავებული რომ ეს არის ეს იმიტომ რომ თვითონ კორონა ეს ვირუსი ზედაპირზე დიდხანს ჩერდება და ეს ყველაფერი უნდა იყოს შემდგომში დამუშავებული. რაც შეეხება ესე იგი მესამე პერიოდს თუ ხანს კი 18 საათია პერიოდულად უნდა მუშავდებოდეს ეს აუცილებლად და რაც თავარია ხა თვით აქ არის საუბარი კიდე იმაზე რომ თვითონ ექიმს დიდხანს მოუწევს მშობიარობა მოახსენებათ რომ ხანგრძლივი პროცესია და ამიტომ კონტაქტი მოუწევს ძალიან დიდხანს ანუ ინფიცირების ალბათობა ძალიან
უნდა იყოს დაცული ყველანაირად. ანესთეზიოლოგი პერიდურული გაუტკივარება მიზანშეწონილია და გამოსაყენებელიც არის ძალიან უპრობლემოდ. პირიქით ამას აქვს დიდი პლუსი იმის გარდა რომ აძლევს თქვა შეღავა თვითონ მშობიარეს და თქვა უცბად საკეისრო კვეთა რომ დაჭირდეს პერიდურული გაუტკივარებით შეიძლება გაკეთდეს საკეისრო კვეთა და არ დაჭირდეს ინტუბაცია რომელიც უფრო სახიფათოა როგორც ქალისთვის ისევე ექიმისთვის ხო როგორც ექიმისთვის რომელიც აწარმოებს ამ ინტუბაციას და კიდე ერთი მომენტი რომ თქვა მესამე პერიოდში სისხლის დენის ალბათობა შეიძლება ჩაოლებრები იყოს და ჩვენ უნდა ვიხმძვანელოთ იმ პროტოკოლით რომელიც არსებობს ჩვენთან ძალიან კაი პროტოკოლია უბრალოდ იმაში არის ის შეტანილი ტრანსფერთა მჟავა რომელიც არის ანტიფიბრილური თქვათ აქტივობის ისა და ვინაიდან ამ შემთხვევაში არის ისედაც კიბერკოაგულაცია ეს კიდე უფრო შეიძლება მომატოს ამიტომ თავი შეიკავოს თუ თქვათ შეიძლება და მეტის და სითხის რაოდენობის გადასხმაც უნდა იყოს ძალიან დაბალანსებული და იმდანაც რაც შეიძლება მაქსიმალურად მინიმალური თუ შეიძლება ესე ითქვას გააჩნდეს სიტუაციას რა თქმა უნდა. ეს რაც შეეხება მშობიარობას და საკეისროს კვეთის თქვა ჩვენება არანაირად არ არის თქვა COVID-19 თუ არ არის სასიცოცხლო ჩვენება თვითონ დედის ჩვეულებრივი სამიანო ჩვენება სამიანო არა მე და თუ არ არის გართულება არ არის პნევმონია და არ არის და კიდე ერთი მომენტი მე მინდოდა ხაზი გამესვა თქვათ დიაგნოსტიკის მხრივ როცა ერთ-ერთი მომენტი რომელიც შეიძლება თქვათ ამ დაავადების სიმძიმის განსაზღვრა ეს არის თვითონ პნევმონია თუ არის და ესე იგი კომპიუტერული ტომოგრაფია ან რენტგენოგრაფია რომელიც ცოტა შეზღუდულია უსულობის დროს ეხლა თუ აუცილებელია უნდა გაკეთდეს იმ დროს დადგინდეს ზუსტად მდგომარეობა ფილტვების ამ მშობიარეს ეხლა თუ გავითვალისწინოთ დიაფრაგმა მაღლად ყველაფერი ეხლა მაგრამ ეხლა ძალიან კაი გაიდლაინებია და მოუწოდებ რომ ეხოსკოპისტებს რომელიც აკეთებენ თქვათ შინაგან ორგანოების ეხოსკოპიას ალბათ იცი აკეთებენ ფილტვების ეხოსკოპიას ძალიან ცალსახად ძალიან ადვილად შეიძლება დასვა პნევმონიის დიაგნოზი ეხოსკოპიით ანუ რომ ესე იგი იმავე ადგილას სადაც თქვათ ეს არის ამას უნდა პატარა ტრენინგი გაიდლაინი აიღოთ არის თავისი ყველაფრით და ამიტომ აი ჩვენ სპეციალურად ესე იგი ჩვენი ეხოსკოპისტი ეს დავატრენინგეთ ამაზეც გით იმისთვის რომ ეს თქვათ რომ სანტა ტრენინგი იცით ძალიან კაი პერიოდი ახლა მე უბრალოდ იყო ჩვენ ახლა ეს რო კონფერენციები არაფერი არ იყო ვებინარების სახით იმდენი ვებინარებია იმდენი თუ არ უნდა მოინდომოთ და უფასოთა ფასიანიც ამა უფრო მეტი უფას ყველაფრის გავლა შეგიძლიათ. ყველაფერი თუ სურვილი კონდეთ, მონდომებად დროს გამონახავ, ჩაწერებიცა, ნახეთ თავისუფლად შეიძლება ბევრი რამის, ანუ ისეთი ძალიან დიდი ინფორმაცია ყველაფერზე. ყველაფერზე. თავარი სურვილი განვითარების. ხო, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხო, ეს აკლიათ ხო ეს უნდა იმუშაოთ ექიმებმა უნდა იმუშაონ თავზე რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღონ ეხლა არის ამის საშუალება იმიტომ რომ ყოველდღე ყველაფერი იცვლება და ჩვენ უნდა ავიღოთ მაქსიმუმ ინფორმაცია რომ ეს ინფორმაცია სწორად გამოვიყენოთ ჩვენ პაციენტებზე რომ რაღაცა თქვათ უფრო მეტი დახმარება გამოვიყენოთ ძალიან დიდი მადლობა და თუ დაგვრჩა ერთი ძუძუთი კვებაზე მინდა ორი სიტყვით ვთქვათ რომ ეს არის არჩევის კვება ესე იგი ამ დროს და ეს არავითარ შემთხვევაში არ იგრძელება და ეს რჩება ძალაში უკვე ამ 8 თვის განმავლობაში და არაფერი არ იცვლება უბრალოდ აქ ლაპარაკი იმაზე რომ უნდა ჰიგიენური წესების დაცვა მოხდეს და მეტი არაფერი და პირიქით ესე იგი მძიმე ბავშვებშიც კი ესე იგი უნდა გამოწვეული ზემია წოდოს თუ ის რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება და არახელოვნური საკვები ესეც ძალიან ხაზგასმით მინდა ჩვენმა კოლეგებმა იცოდნენ
რომ ეხლა ამ ბოლო პერიოდში მესმის რომ თურმე ესე იგი დედის რძეს, ჯანმრთელი დედის რძეს თუ ბავშვი წევს რეანიმაციაში ღვვრიანო მითხრეს და იყენებენ ხელოვნურ საქორს და სწორედ დღეს შემატყობინეს ეს ინფორმაცია და ძალიან შეწუხებული ვიყავი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი ეს უცოდინოება მეტი არაფერი ახლა რა დავარქოთ ამას. ნუ ეს თავისი ინიციატივით ეს არც დაწერია, არც გადაღვარი და არ გამოიყენე და გამოიყენე ხელოვნური საკვები არც დაწერია. და ლოგინობის ხანა. ისაც ჩვენი მიან გინეკოლოგების პრეროგატივაა. ძალიან გული მწყდება ხოლმე, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ხშირად ყოფილი ვარ დაწესებულება, შემფასებია და ვიზიტით ყოფილი რომელიმე დაწესებულებაში, მე მიყვარს ხოლმე თორსოს გამოველაპარაკები და განსაკუთრებით გასაწერად გამზადებულ ორსულებს და აღმოჩნდება ხოლმე, რომ მან არაფერი ინფორმაცია, აი გაწერის მომენტში, მაშინაც კი როდესაც ეს რაიონის, თქვათ, რომელიმე დაწესებულებას ეხება და ქალბატონი მიბრძანდება ხშირ შემთხვევაში სოფელში, მაღალმთიანში, რომელშიც ხვეჩება დრო გავიდეს საკმაოდ დიდი და ის ვერ შეეხოს, ვთქვათ, პირდაპირ ვერც მიან გინეკოლოგს და ვერც ნეონატოლოგს და ვერც პედიატრს, რაღაც გარკვეული პერიოდი. მას არ მიაქვს ეს ინფორმაცია, რაც ელემენტარული უნდა იცოდეს დედამ, როგორც თავისი ჯანმრთელობის შესახებ, ასევე თავისი შვილის მოვლის შესახებ, ასევე ძუძუტიკვების ტექნიკის შესახებ, ჰიგიენური წესების დაცვის შესახებ და ასე შემდეგ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც იმ 3-4 დღის განმავლობაში თუ ფიზიოლოგიური მშობერობა მაქვს ხედულობაში, 4 დღე საკეისრო და 5 საკეისრო დღის შემთხვევაში, ეს არის საკმარისი დრო იმისაც, რომ პერიოდულად თუნდაც საშუალო მედპერსონალი თუ ექიმა არა, მაინც მიაწოდოს კონკრეტული ინფორმაცია, რომ ელემენტარული ჩვევებით მიდიოდეს დედა სამშობიარო სახლიდან. აი, ეხლა განსაკუთრებით მინდა ეთქვათ, აი რა ინფორმაციას უნდა ატარდნენ, იმიტომ რომ ეს ჰიპერკოაგულაცია, ვთქვათ, ისევ რაც სუბკითხვის ნიშნის ქვეშ დგება და ჯერჯერობით ბოლომდე ღრმად გარკვეული არაფერი არ არის და ლოგიკურად თუ მიყვებით, შეიძლება რაღაცა დამატებითი კიდე კითხვის ნიშნები და პრობლემები გაჩნდეს, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქალს აი სამშობიარო სახლიდან მიქონდეს რაღაც კონკრეტული ინფორმაცია, რომ არსებობდეს რაღაც კონკრეტული მინიმალური საინფორმაციო პაკეტი, რაც დედისთვის მისაწოდებელი უნდა იყოს და ამას ეხლა შემთხვევით ვთქვათ გარეზე დამხედველი მისული კი არ უნდა ამოწმებდეს და ფიქრობდეს, არამედ დაწესებულების შიდა პერსონალი უნდა იყოს დაინტერესებული, რომ მისგან გასული ქალი იყოს დაცული, რამე თუ დედის სიკვდილობა ჩვენ ქვეყანაში, რომელიც არ მცირდება და სამწუხაროდ იზრდება, მიუხედავად ამ დარგში ამდენი ჩარევებისა და შრომისა, დიდწილად დამოკიდებულია თვითონ ქალის ინფორმირებაზე, მის ქცევაზე, იმიტომ რომ ლოგინობის ხანაში დგება დედათა სიკვდილობის თითქმის 80-85%. ამის შესახებ თუ შეიძლება თქვენი მოსაზრება და რჩევებიც ქალბატონებისათვის. პირველ რიგში კიდევ დავიწყებთ, რომ მიუბრუნდები მშობელთა სკოლას, რომელშიც ერთ-ერთი ნაწილი მშობელთა სკოლის იქ მომზადებისთვის არის იქ რამდენიმე ნაწილია, იქ ორსულობაც არის, მშობიარობის მართვა და ლოგინობის ხანაც. ეძუთიკვება იქნება და ამიტომ ის კიდევ ერთხელ ის ინფორმაცია იმაზე, რომ რაც შეიძლება, ესე იგი, პროპაგანდა უნდა გავაკეთოთ და ხელი შეუწყოთ, რომ ეს თქვათ, ეს სკოლები ეს ქალმა, ესე იგი, დაესწროს ამ სკოლას და გაიაროს ეს მეცადინეობები. ეს ერთი. რაც შეეხება დაწესებულებაში და თვითონ ექიმას, სადაც ეს თქვათ, სადაც ემზადება ეს ქალბატონი, იქაც უნდა იყოს ყველა ეტაპი გავრილი მასთან. რაც როცა იქ მშობერობის მერე არის სამშობიაროში, იქ ჩვენთან მაგალითად ესეა, რომ გვაქვს სპეციალური ბუკლეტები და აუცილებლად ვურიგებთ იქ, სადაც იქ ახსნილია ყველა ეტაპი იმ ძუუთიკვების, იმისი ცალკე ექიმი, ექთანი, ყველა უხსნის ეხმარები და უხსნით რა, როგორ უნდა გააკეთოს და როგორ მოუვაროს და რას უნდა მიაქციოს ყურადღება და გასვლისას ყველა ეტაპი და კიდევ ვატანთ, ესე იგი, ბუკლეტს, სადაც ყველაფერი წერია და ახსნილია, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, თუ რაღაცა სიმპტომები წამოვა, ვის უნდა მიმართოს ან როგორ უნდა მოიქცეს და რა პროფილაქტიკური ღონისძიებები უნდა გააკეთოს, რომ რამე გართულება თქვათ არ მოხდეს. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ეტაპია მომზადების, განათლების და მოვლის, იმიტომ რომ ეს სხვანაირად ძნელია რამე თქვა, იმიტომ რომ არავინ ყველა სწავლობს და უნდა ასწავლოთ, ხომ ესე არა? ეხლა თუ ის არ ასწავლე იმ ახალგაზრდა გოგონამ, რომელიც ეხლა გახდა დედა, უნდა იცოდეს, უნდა ასწავლოთ და აჩვენოთ, როგორ უნდა გააკეთოს. ამ პირობებში ისინი ძალიან ეტანებიან, ასე ვთქვათ, კომპიუტერულ ინფორმაციის მიღებას და ისინი ვერ აკეთებენ სანდო და არასანდო ინფორმაციის ერთმანეთისგან განსხვავებას და ძალიან ბევრი
ასე ვთქვათ, არასანდო და არა ისეთი არა ევიდენსური, ასე ვთქვათ, ანუ ამტკიცებულებას დაფუძნებული ინფორმაცია დეს კომ და ამიტომ ესე იგი ზუსტად ამორჩეული ინფორმაცია უნდა მოაწოდოთ. ამიტომ რომ სტაციონარში არსებობდეს მშობელთა სკოლა, თორემ მას ინტერნეტი თავისუფლად სავსეა ინფორმაციით, მაგრამ ძალიან ძნელია დიფერენცირება. ინტერნეტი ძალიან კაია, ახლა უბრალოდ ხლა დიდი ხლა ინფორმაცია იქიდან დაიბნევი, რომ იტყვიან, ამიტომ სწორად უნდა ამორჩიო ის რაც არის. გაყვეს სწორ ხაზში შემთხვევაში ხო მართალია თუ არ შედიხარ პროფესიონალურ ვთქვათ გვერდზე, რომელიც არ არის ესე ადვილად ხელმისაწვდომი ყველასთვის ხო მართალია ძალიან ძნელია გაარჩიოთ ყული და მართალი და ეხლა წარმოედგინეთ ადამიანის ჩვეულებრივი ადამიანი შეიძლება ძალიან დიდ შეცდომაში შევიდეს. ესეთი ეს აუცილებელია და მე ვფიქრობ რომ საერთოდ ჩვენ ახლა რაღაცებს ვაპირებთ კიდე ამ სახით გაკეთებას და მე მოგახსენებთ. მე მინდა რომ თქვენ იყოთ სანიმუშო დაწესებულება, იმიტომ თქვენ გაქვთ ყველა კომპეტენცია, ეხლა არაჩვეულებრივი გარემო გაქვთ. პირველ რიგში მე მინდა რომ მომელოცეთ ახალსახლობა თქვენთვის, თქვენ დაწესებულებისთვის. მინდა გითხრათ რომ არაჩვეულებრივი გარემოა შექმნილი. ყველანაირად ვეცადეთ რომ ის ყოფილიყო ყველანაირად მორგებული პაციენტისთვის, მორგებული ექიმისთვის და ის სტანდარტები რომელიც ახლა ბევრი რეგულაცია ახალი შემოვიდა ახლა ჩვენი ეს პერიოდი დაემთხვა პანდემიას და აქ ახლა შემოვიდა ბევრი და ყველაფერი სასიკეთოდ აქ ძნელი იყო, მაგრამ ეს ყველაფერი საჭიროა, ვერაფერ ამას ვერ გავექცევი და იმისთვის რომ ყველა თავის მხრიდან იყო დაცული და უფრო სერვისი იყოს უფრო მაღალ დონეზე და სწორად. ძნელია ხოლმე ხშირად ესე ვთქვათ მატერიალური დანახარჯი ჩადება, ძალიან ძნელია, მაგრამ მეორეს მხრივ მე უკვე ადამიანურად გძნობ თავს გამართულად, თორსა შენს უკან ძლიერი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და ეს არის აუცილებელი მაღალი ხარისხის სერვისის მისაწოდებლად მარტო პროფესიონალი, როგორც მარტო მატერიალურ-ტექნიკური ბაზა არ შველის პროფესიონალი ყველაფერი უნდა იყოს, ყველაფერს თავისი ადგილი და ეს არის ყველაფერი ერთად. ბევრი კომპონენტი ერთად უნდა იყოს. ეხლა ესეთი პერიოდია, რომ მოდის ეხლა სეზონი გრიპის რა, იმიტომ მე მინდა უბრალოდ გამამახვილო ყურადღება, რომ ეხლა ეს პანდემია, რომელიც ჩვენთან არის ეხლა და ეს კორონავირუსის ეს დაემატა იმ ყველაფერს, რაც ყოველთვის იყო. ამიტომ უბრალოდ არ ეგონოთ რომ ეს საცალკე მიდის ყველაფერი შეიძლება ერთად იყოს და ვინაიდან ეხლა მოდის სეზონური გრიპის პერიოდი, მინდა რომ მოუწოდო ყველას რომ ეხლა აცრები იქნება და უნდა აეცრონ რომ ეს ორსულებზე აი მინდა რომ ხაზგასმით ვთქვათ თუ კოვიდის შემთხვევაში ორსულთა პოპულაცია არ განსხვავდება ვთქვათ ინფიცირების ხარისხით და მოსალოდნელი გართულებებით სხვა პოპულაციისაგან გრიპის დროს ესე არ არის. გრიპის დროს ორსული ისეთივე სახიფათოა როგორც მოხუცი. ამით მაინც დავიცვათ ხა შეიძლება ორივე ინფექცია იყოს, შეიძლება არ ვიცი ჩვენ ორივე ერთად როგორ იმუშავებს ხო გესმით არა? აი უკვე ორივე ერთად როგორ იმუშავებს ჩვენ არ ვიცით და ამიტომ დაძნელია და ეს მაინც უნდა დაიცვას, დაცული იყოს ორსული, როგორც ორსული ისევე მისი მომავალი ბავშვიც იმ ინფექციიდან რომელიც მოსალოდნელი ყოველთვის იყო და თქვენ ხომ იცით რომ თვითონ ავადობა და თქვათ სიკვდილიანობა ამ გრიპის დროს უფრო მეტი იყო ვიდრე მამის. გასაგორველია. ამიტომ ეს მაინც ის იყოს და ამიტომ ყველას მოუწოდეთ. ამ შემთხვევაში ეს კატეგორიულად ეხლა ვაქცინები მე როგორც ვიცი შეკვეთილია იქნება, არის და 3-4 კომპონენტიანი და პროპაგანდა უნდა გავაკეთოთ და ყველგან რომ ესე იგი ორსულები იყვნენ ეს აუცილებელი მომენტია და ეს უნდა გააკეთეს და ეს მინდოდა მეთქვა იმიტომ რომ არ ეგონოთ რომ ყველა გადავერთეთ ამ კოვიდზე ველოდებით კოვიდის ვაქცინას და ხო რომელიც ჯერჯერობით როგორც ეს არის ვაქცინა არის მაგრამ არის სხვა რაღაცები არ უნდა დაგავაკეთოს ეს კოვიდი დაემატა ხო იმ ყველაფერს რაც ყოველთვის იყო. ნუ გვექნება შევხედოთ რა იქნება და როგორ იქნება. დაემატა ხო ამიტომ რა უნდა ვიყოთ ყველაფერს აქედან გამომდინარე ეს რაც შეგვიძლია ამით თავი დავისვათ აქ შევინარჩუნოთ სწორი მოქცევა ეს გიგიენური ნორმები რო აფისკან და რაც მაქსიმალურად რა შევუწყოთ და მომზადებული ვიყოთ და რაც თავარია კიდე ერთი ნუ შეგეშინდებათ კიდე ერთხელ და ეს სტრესია ყველასთვის ორსულებისთვის სტრესია მაგრამ ამისთვის არის მომზადება და გონივრულად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რაც შეიძლება ეს თქვათ უფრო იოლად გადავიტანოთ ეს მომენტი. თან
აღმოჩნდა რომ არაფერი განსაკუთრებული COVID-თან მიმართებაში ორსულობისას არ ხდება. გაუფრთხილდეთ მზად უნდა ვიყოთ ყველაფერს. და არა, უბრალოდ გაუფრთხილდეთ გრიპსაც არ არის, სწორი ქცევა ამ შემთხვევაში. სწორად უნდა გავაკეთოთ. ჩვენ თქვა თუ ერთხელ ვიბანახავს, ორსულმა ორჯერ დაიბანოს. ხო, არაფერი არ არის ისეთი. 3 საათში ვისვით ცოტა უფრო ადრე გამოიცვალოს ორსულმა და ეს ნელია, ხო, არაფერი ძნელი არა, მაგრამ უნდა ეს ჩვევათ უნდა ეცეს ახლა. ეხლა რომ ხანდახან უკვე მივეჩვიეთ და შოიდან მესალმებით ახლა. გადავეჩვიეთ და ალბათ ესე საჭირო იყო. რაღაცა დამემევს ვიცახი რომ თანდებით ტენდენციები შემოიტანა მეთქი ამ კორონავირუსმა ცოტა შეგვეშინდა, მაგრამ რაღაცა პოზიტივებიც გააჩინა. არა, ნუ და ცუდი არა რომ შეგვეშინდა, ამიტომ რომ უფრო გამოხვავს, ესე იგი უფრო მზათა ვარ. ბევრი რაღაც სასარგებლო ჩვევა შემოვიდა საერთოდ ქცევაში. ამიტომ რომ და არის ერთი რამე რო უყურებდი რა ხდებოდა თემ სოფლიოში ჩვენ ვაგვირდებოდი და ის რაც იმათმა გაკვეთილები გვაჩვენეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ და ჯობია ის გამოვიყენოთ და ჩვენ კი არ გადავიდანოთ ან გამოვიყვანოთ ის გაკვეთილები რაც გვანახა თვითონ სოფლიო. ძალიან დიდი მადლობა დათო. არაჩვეულებრივად საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისათვის. მინდა გისურვო წარმატებები, სიმშვიდე. აბსოლუტური სტერილობა ინფექციის თვალსაზრისით შენს არაჩვეულებრივ დაწესებულებაში. თავის ბევრი ჯანმრთელი ახალშობილი რომელიც ასწრდება ჩვენს ქვეყანას. მე კი დავემშვიდობები ჩვენს ტელემაყურებელს, ვფიქრობ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. ორსულებისათვის მგონი ძალიან სასიამოვნოც, იმიტომ რომ როგორც გამოჩნდა აი ამ ხელა სერიოზული კოჰორტული კვლევების შემდეგაც დინდება, რომ არაფერს განსაკუთრებულს ორსულს არ უშავებს ეს ვირუსი, მთავარია სწორი ქცევა, დისტანცირება, სიმშვიდე და გაუფრთხილდეთ ახლა უკვე სეზონურ ინფექციებს. მე ამ ასე ვთქვათ საიმედო ნოტაზე მინდა დაგემშვიდობოთ, მომავალში ახლა დრამდე ტელეკომპანია პულსის ეთერში. ნახვამდის. ბედნიერად.